კარგი ჰაერზე, როგორ უხდება სუფთა ჰაერს, სიმწვანე, სიმღერა და ის მწვანე ტერიტორია, რომელზეც ახლა მინდა 2-20 სიტყვით ვიდრე ნია უფრო მეტ დეტალს გაგვანტობდეს, გიამბობთ და მოახლოებულ გეგმებზე მასთან დაკავშირებით, გახლავთ მზიური. ძალიან მიყვარს ეს ტერიტორია, იმიტომ რომ ჩემი ბავშვობა, ჩემი შვილების ჯანმრთელობა როგორ გაშენდა. და იყო ეს წარსული მოვლენები, რომელმაც შელახა, ასე ვთქვათ და ნუ მოკლედ არ არის იქ ისეთი კარგი სიტუაცია, სულ მაინტერესებდა რა ხდებოდა მზიურში და ძალიან მიხარია რომ რაღაც ახალ გეგმებთან გვაქვს საქმე და ნია გვიამბე უფრო მეტი ამის შესახებ. მოგესალმებით. პროექტ ახალი მზიურის პირველი მხარდასაჭერი ღონისძიება 26 სექტემბერს გაიმართება სწორედ მზიურის ტერიტორიაზე. აქ შეგიძლიათ მოხვიდეთ, ყველას არ აქვს მნიშვნელობა ასაკს, პროფესია, შეგიძლიათ მოხვიდეთ თქვენ ბავშვებთან ერთად, წამოიღოთ ბევრი ფერადი, ბუშტი, ფლომასტერი, ჩაიცვით მაქსიმალურად ფერადად იმისთვის, რომ ჩაეყაროს საფუძველი ახალი მზიურის აღმშენებლობას. თუმცა მანამდე აქ იგეგმება შაბათს ძალიან ბევრი ღონისძიება. ერთ-ერთი ასეთი ღონისძიება ბავშვები წარმოადგენენ თავიანთ ნამუშევრების გამოფენას და ახლა მათ ვკითხავ სწორედ რისი წარმოდგენა აქვს აქ გადაწყვეტილი. გიორგი, მოდი შენ გკითხავ, რა უნდა გააკეთო შაბათს აქ, რა იქნება, რას წარმოადგენს შენ გამოფენაზე? ლამაზ ნახატებს, ფერად, ნაძერწებს და გამოძერწე. გამოძერწილი მაქვს ლომი, იესო ქრისტე ჯვარცმა, მაგრამ გამიფუჭდა. ეკლესია მაქვს გაკეთებული. წმინდა გიორგის ვაკეთებ ახლა. სერიოზული ნამუშევრები ქონია, ძალიან საინტერესო იქნება, რომ ეს ყველაფერი ვნახოთ. მარია, მოდი შენთან გადმოვალ, შენ მითხარი, რა გექნება აქ წარმოდგენილი. ნახატებზე მოდი ვსაუბრ, რადგან ნაძერწები გიორგი თქვა, შენ მოდი ნახატებზე მესაუბრე. მე წარმოდგენილი მექნება ძალიან ფერადი ნახატები, თევზები, პიკასოს კათამიც მე მგონი მამალიც არ ვიცი ზუსტად შეიძლება დავამთავრო. ძალიან მიხარია ამ პროექტში რომ ვიღებ მონაწილეობას. გელოდებით ყველას 26 სექტემბერს მზიურში ერთად გავაფერადოთ მზიური. დიდი მადლობა. უნდა გადავინაცვლო ახალი მზიურის პროექტის იდეის ავტორთან, ანა გოგუაძესთან. ანა, შენ ვიცი რომ ხარ ამ ყველაფრის სულის ჩამდგმელი. გვითხარი, თვითონ პროექტი რას გულისხმობს ახალი მზიური? რას გულისხმობს ეს? რა ტერიტორიის განახლებაზე გაქვს შენ საუბარი ამ შენს პროექტში? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ახალი მზიური ეს არის პროექტი, რომელიც გულისხმობს მზიურის ტერიტორიაზე კაფის შენობის რეაბილიტაციას და ამფითეატრის დატვირთვას. როგორც იცით, ჩვენ ვაკეთებთ მზის ფესტივალს 1 ივნისს, მაგრამ ჩემი ძალიან დიდი სურვილი არის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ტერიტორიას აქვს ამის პოტენციალი, რომ მზიურმა შესთავაზოს მთელი წლის მანძილზე სხვადასხვა სახის ღონისძიებები ქალაქს, რომელიც იქნება გათვლილი ყველა ასაკის ადამიანზე, რაც გულისხმობს კინოჩვენებებს, გამოფენებს, კონცერტებს. ეს უნდა გახდეს სივრცე მისაწვდომი ყველასთვის და განსაკუთრებულად ვფიქრობ, რომ აუცილებელია მზიური იქცეს ცენტრი იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა რომ თავისი შემოქმედება მიიტანოს მაყურებლობამდე. თუნდაც ეს იყოს არაცნობადი პოეტი ან მუსიკოსი. უნდა გახდეს სივრცე, სადაც მე მოვდივარ, წარმოვადგენ ჩემს შემოქმედებას და მომყავს და ჩემი მეგობრებთან ერთად მოვდივარ შეკრების და ეს ხელოვანი ადამიანებისთვის ნავსაყუდელი უნდა გახდეს. კონკრეტულად შაბათის ღონისძიებაზე გითხარი, როგორ იწყება ახალი მზიურის პროექტის პირველი ნაბიჯი? ჩვენ პროექტი გვაქვს შეტანილი ქალაქ თბილისის მერიაში და სანამ ეს თქვათ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ქალაქის მერია მიიღებს დადებით გადაწყვეტილებას ჩვენ სასარგებლოს და ჩვენ ერთად გავაკეთებთ ამ პროექტს მივიყვანთ ბოლომდე რომ შემდეგი წლიდან უკვე ეს ყველაფერი განხორციელდეს. 26-ში ვიკრიბებით მზიურში, ეს ჩვენი პირველი ღონისძიება და ის ვინც მოდის ჩვენთან უკვე ძალიან დიდი აქტივობა არის სოციალურ ქსელებში, გვაქვს ესეთი კამპანია, რომელსაც ქვია ახალი მზიური. აქ მოვდივართ იმისთვის, რომ ერთად გავაფერადოთ მზიური. ჩვენთან არ იქნება დეკორაცია, ჩვენ მოვდივართ ფერადი ტანსაცმლით, ყველას ვთხოვ რომ მოიტანონ თუნდაც ერთი ბუშტი, რადგან სიურპრიზის სახით დავტოვებ რა მოხდება სცენაზე, ამიტომ რაც მეტი ბუშტით მოხვალთ მზიურში მით უკეთესი. და გაიმართება სხვადასხვა სახის გამოფენები და ველოდებით ყველას. დღესაც შეგიძლიათ რომ მოგწეროთ და გვაქვს Facebook-ში და თუ რამე იდეა გაქვთ რომ ან გამოფენის ან ნახატის ავტომატურად ჩაერთოთ. ერთ კვირაში მოხდა, ასე ვთქვათ, ამ ღონისძიების ორგანიზება და არის ესეთი, ასე ვთქვათ,
სპონტანური. როგორც ხვდები, ეს ადამიანები, ვინც შაბათს მოვლენ, ისინი უშუალოდ მონაწილეები გახდებიან ახალი მზიურის პროექტის იდეის განხორციელებაში. ჩვენ უკვე ძალიან ბევრი შემოგვერთა და იზიარებს ჩვენს იდეას, რომ მზიურში უნდა გაჩნდეს ეს ახალი სიცოცხლე, რაც ჭირდება ქალაქს და ამიტომაც ჩვენ ყველას ვინც იზიარებს ჩვენს იდეას, ველოდებით მზიურში. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებ. ასე რომ შაბათს მობრძანდით და ერთად გავაფერადოთ ყველა მზიური და ჩავუყაროთ საფუძველი ახალი მზიურის მშენებლობას. ძალიან კარგი და ამ პროექტის ფარგლებში სოციალური კაფეც გაკეთდება, ასე რომ ესეთი თბილისის მერიამ უკვე განაცხადა მზადყოფნა, მხარი დაუჭიროს ამ პროექტს და მზიურს დაუბრუნდეს ის ფუნქცია, რომელიც უნდა შეასრულოს პრინციპში. ეს არის ქალაქის ცენტრში არსებული ყველაზე დიდი სარეკრეაციო ტერიტორია, როგორც ამ პროექტიდან ირკვევა, იქ იგეგმება ამფითეატრის, როგორც ციკამ აღნიშნა, ეს ყველაფერი კარგი. და ნოდარ დუმბაძის ოცნებაც ახდება. როდესაც პარკი უკვე არსებობს, არეკრეაციო ეგრეთ წოდებული ზონა, მართალია, სტიქია გადავლილი უკვე, იმიტომ რომ თავის დროზე რაღაცას არ მიხედეს, მაგრამ აუცილებლად პარკად უნდა იყოს ეს ხეები, რომ გაუფრთხილდეთ და მერია ჩაერთოს აუცილებლად რაღაცა მე ვფიქრობ, რომ არ ვუფრთხილდებით ჩვენ თითოეულ ხეს, რომელიც ამ ქალაქში ისედაც მწირად გვაქვს, უმოწყალოდ ნამდვილად კორპუსებს ენაცვლება ეს 50 წლიანი ფიჭვები, ნაძვები, წიწვოვანები, ფოთლოვანები. ასევე რატო არ შეიძლება რომ ეხლა მესმის რომ საფრანგეთს ვერ შევედრებით ასეთლად, მაგრამ სახურავები მაინც გავამწვანოთ, რატო არ შეიძლება, იმიტომ რომ დღესაც ვიყავი ერთ-ერთ სადაც არის უკვე ჩარგული ის შევინახოთ. მე პირადად ვცხოვრობ ბოლო სართულზე ჩემი კორპუსის. ერთი წამი შეიძლება დამამთავრებ. მე პირადად თუ მომცემენ უფლებას რომ ზემოთ ჩემი სახურავი გავამწვანო, ამას სიამოვნებით ვიზავდი. თუმცა ჩემი სახლი არ მდებარეობს ქალაქის ისეთ ცენტრში, როგორიც არის მაგალითად, როდესაც ჭონქაძიდან გადმოხედავ, ძალიან თუნდაც ანძიდან ფუნიკულიორ და რო გადმოხედავ და ბევრი სხვადასხვა ფერის თავს ისინი რო ჩანს სახლები, სახურავები და ეს ქმნის რაღაცა ესთვის ქალაქის კოლორიტი. დიახ, იქნება შეიძლებაოდეს ამის გაკეთება და ყველამ თავის სახურავი გაამწვანოს. სულეთია, ვისაც რა უნდა ის გაამწვანოს, ოღონდ გაამწვანოს, იმიტომ რომ მართლა გაუსაძლის ვითარება. უფლება არ მომეცი, მე ვერაფერს ვერ გავამწვანო. მე გაძლევ უფლებას. ძალიან დიდი და ნება არ არის, რომ ნებართვა არ არის ხის მოჭრა? იმის ნებართვა არა და